მესტიაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატიკი ოთხი სოფლის მოსახლეობას შეხვდა. პირველი შეხვედრა სოფელ ლუხში გაიმართა, სადაც ვიქტორ ჯაფარიძე ადგილობრივებს წინა საარჩევნო პროგრამას აცნობდა. გარდა ამისა მოისმინა მოსახლეობის პრობლემებიც და ამ პრობლემის გადაჭრის გზებზე ისაუბრა. ამის შემდეგ უკვე ჯაფარიძე იდლიანში, ვეცსა და ხაიში ჩავიდა. ამ სოფლებში მთავარი პრობლემა დაზიანებული გზები და უმუშევრობა. ვიქტორ ჯაფარიძის დაპირებით ქართული ოცნების მთავარი პრიორიტეტი სვანეთში ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და სამედიცინო პუნქტების მშენებლობა იქნება. ძალიან იოლად გასაგები იყო კანდიდატის მსჯელობა სოფლის მომავალზე. ილაპარაკა წიაღისეულის ათვისებაზე, რომლის საშუალებაც არის აქ. ილაპარაკა ხეტყის გონიურულ გამოყენებაზე. არის მასიური უმუშევრობა. ანუ მოსახლეობა ჩამოკიდებული არის უმწეობის პროგრამაზე და სიღარიბის პროგრამაზე. რომელ პროგრამებითაც ადგილობრივი გამგებლები და უშიშროების თანამშრომლები აშინებენ მოსახლეობას ამ უმწეობის პროგრამის მოხსნით და ასევე სიღარიბის პროგრამის მოხსნით.